მართლაც საეტაპო უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება მიიღო შეერთებულმა შტატებმა, ისევე როგორც გერმანიამ და ევროპულმა სახელმწიფოებმა, იმიტომ რომ აუცილებელია დღეს მთელი მსოფლიო, პირველ რიგში ნატო, საქართველო რო არ ეხმარება გასაგებია, დაუდგეს უკრაინას გვერდში. იმიტომ რომ დროც პუტინზე მუშაობს ამ შემთხვევაში და თუ ხვალ პირობითად ხვალ ან ამ კვირის ბოლოს მშვიდობა დაისადგურებს, ესეც პუტინზე იმუშავებს და ახსნი რატომ. ეხა ჩვენ 2023 წელია თებერვლის თვეში შევდივართ და 2024-ის 17 მარტს პუტინს აქვს არჩევნები, საპრეზიდენტო არჩევნები. მას ეს მოცემულობა, რაც ახლა ვითარდება უკრაინაში, რომ ის აცხადებს თავის შიდა პროპაგანდით, რომ ებრძვის მთელ ნატოს, ის იმას კი არ ამბობს, რომ უკრაინასთან ვერ გაუმარჯვია და უკრაინელებს ებრძვის. არამედ მისი პროპაგანდა, მთელი პროპაგანდისტული მანქანა მუშაობს ხალხის აყოლიებაზე, იმის თაობაზე, რომ აი მთელი ნატო არის რუსეთის წინააღმდეგ და მას ვერ ამარცხებენ, ეს არის ჩვენი პატრიოტული მისია, ამიტომ უნდა იყოს ძლიერი პრეზიდენტი, უნდა ყავდეს რუსეთს, რუსეთი უნდა იყოს ძლიერი და ესე შევა მომავალი წლის არჩევნებში, თუ ეს ასე უსაშუალოდ კიდე ერთი წელი ეს ბრძოლები გაიჩიმება. თუ დასრულდება რამოდენიმე დღეში პირობითად ან კვირაში და პუტინი მიიტაცებს იმ ტერიტორიებს და იმ მიწებს, რომელიც ახლა ოკუპაციის ქვეშ აქვს, მაშინ ამასაც გაამართლებს და ითქვის, რომ აი ჩვენ გავიმარჯვეთ, დავიმატეთ კიდევ დამატებითი მიწები, 7-8 წლის წინ ჩვენ მივიტაცეთ ყირიმი, ეხლა დონბასი, ხერსონის ოლქი, ზაპაროჟიეს ნაწილი და ამას გაიფორმებს გამარჯვებად და ასე შევა შემდეგი წლის საპრეზიდენტო არჩევნების კამპანიაში. აქედან გამომდინარე ტექნიკური ხარვეზი მოგვარებულია, შეგიძლიათ აქედან გამომდინარე აუცილებელია, რომ დახმარება, დიახ, დახმარება იყოს სწრაფი, დროული და მხოლოდ რამოდენიმე ტანკით, ნუ ეს არ უნდა შემოიფარგლებოდეს, საჭიროა ავიაციაც, არტილერიაც, ცალკარში თამაში არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ხანდახან აი უკრაინაში ესეთი განცდაა, რომ დასავლეთის მხრიდან არის ერთი ფეხი აქსელერატორზე, ეგრეთ წოდებულ გაზის პედალზე, ხოლო მეორე მუხრუჭზე, იმიტომ რომ ეუნებიან იქით არ გადახვიდე შორს, არ უნდა ისროლო ბელგოროდში, ვერ უნდა შეხვიდე, ანუ შენ ფეხბურთის ენაზე რო ვთქვათ, შენ მოედანზე, მოედნის შენ ნახევარზე უნდა იდგე, თუ იქით აქედან შეძლებდა გოლს გაიტან, მაშინ ხოჩახ, თუ არა და მხოლოდ თავი დაიცავი, ასე არ გამოვა. ამასაც გარკვეული ახსნა აქვს დასავლეთის მხრიდან, დავარქოთ ამას კოლექტიური დასავლეთი, რომ დასავლეთ ზიმდანად ეშინია რუსეთის ერთბაშად ჩამოშლის, რომ მართვადი კაპიტულაციის პოლიტიკას მისდევს, ასე თქვა. თუმცა დღევანდელი დღე ამ მხრივ იმიტომ არის საეტაპო მნიშვნელობის, რომ ტანკების გადაცემა და შეტევით შეიარაღების მიწოდება უკვე ნიშნავს იმას, რომ უკრაინა მიიღებს მნიშვნელოვან სამხედრო დახმარებას აიმისთვის, რომ ის ამოცანები, რაც ახლა თქვენ საუბრობდით, ოკუპირებული ტერიტორიების გათავისუფლების კუთხით შესრულდეს გარკვეული დროის განმავლობაში. თუმცა თქვენ როცა იყავით უკრაინაში, იქ უკვე საუბრობდნენ იმაზე, რომ ზამთრის ბოლოს ამ ამოცანის განხორციელება უკვე თითქმის შეუძლებელი იქნება, იმის პარალელურად, როდესაც რუსეთი მობილიზაციის პიკში, ასე ვთქვათ. რისთვის არის მზად უკრაინა თქვენი ინფორმაციით იქ ადგილზე ყოფნით, რა განწყობა ჩამოიტანეთ? უკრაინაც სწორედ ამაშია საქმე, რომ უკრაინაც ყველაფრისთვის არის მზად, უკრაინა შეტევისთვის არის მზად, უკრაინა მზად არის, უკრაინელები, ხალხი, ჯარი, მთელი საზოგადოება არ უშინდება არც სიბნელეს, არც სიცივეს, არც იმუშუქობას, რომ ჩვენი 90-იანი წლები გამახსენა იქ ყოფნამ. მაგრამ საჭიროა მკვეთრი გაზ დიდი დოზით დახმარება, რამოდენიმე ათეული ტანკით, ნუ ეს ვერ შეიტანს, გადამწყვეტი ვერ იქნება ამ საბრძოლო ვითარებაში, ტექნიკის მცირე რაოდენობებით მიწოდება. ამიტომ არის, რომ ისინი დადიან, ძალიან ბევრი ვიზიტები აქვთ და ჩვენი ამოცანაც ეს იყო, რომ გაგვეცნო ადგილზე, გავცნობოდით სიტუაციას, როდესაც ჩვენ გვექნება ქართველ პოლიტიკოსებს ვიზიტები დასავლეთში, იგივე გზავნილი ქონდეს, როგორც მესამე ქვეყნის წარმომადგენლებს,
ჩვენ დასავლელ კოლეგებთან, რომ თუ გვინდა რომ დასრულდეს ეს ომი, დაისადგუროს მშვიდობა, მოგონთ ისეთმა მშვიდობამ, როდესაც რუსეთმა ვერავის ვერ წაართვა დამატებით ტერიტორიები, მაშინ ამისთვის აუცილებელია და დრო არ ითმენს, რომ ფინანსური, მორალური, პოლიტიკური დახმარების გარდა იყოს ძალიან ძლავრი დახმარება საბრძოლო თვალსაზრისით და იარაღის მიწოდების, გადავიდეთ მძიმე ტექნიკის, ავიაციის, არტილერიის, ყველანაირი ასეთი თქვენ საუბრობთ რომ უკრაინამ და საქართველომ ერთიან საზღვრებზე გასვლა იქნება ურთულესი სხვა შემთხვევაში. გასაგებია. რაზეც ეხა თქვენ საუბრობთ, პეტრე? საქართველოს და უკრაინის უნისონში მუშაობა, მათ შორის ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან, ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ყველა ნორმალურ ქართველს ესმის კარგად, მაგრამ ამავე დროს ისიც გესმის, რომ მხოლოდ ოპოზიციის აქტიურობა ამისთვის საკმარისი ვერ იქნება და აუცილებელია სახელმწიფო დონეზე პოლიტიკის კორექტირება უკრაინის მხარდასაჭერად და დასავლეთთან აქტიური პოზიციონირება.